მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო, ეთერშია გადაცემა სამოქალაქო საზოგადოება, რომელსაც წარუძვები მე ნიკოლოზ ჟავანდაცე. ოპოზიციის ლიდერები გახარიას გადადგომას პრემიერის ბრიფინგის პარალელურად ზეიმობდნენ. 1-0 ოპოზიციის სასარგებლოდ ამ პოლიტიკური ანგარიშით დასრულდა 24 საათიანი სპეცოპერაცია ნიკა მელიას გასცა ნეიტრალებლად. ოვაციები ნაციონალური მოძრაობის ოფისში რამდენიმე წუთში უკვე შინაგან საქმეთა მინისტრის გადაწყვეტილებას მიჰყვა. ვახტანგ გომელაურმა, რომელსაც სპეცრაზმი ნაციონალური მოძრაობის ცენტრალურ ოფისთან ახლოს ედგა, პრემიერის გადადგომის შემდეგ შენობაში შეჭრა ვეღარ გაბედა და უკან დაიხია. ჩემო მეგობრებო, საკმაოდ დიდი ზეიმი აჩუქა გიორგი გახარიამ თავისი გადადგომით ნაცმოძრაობას. ეს მართლაც მოულოდნელი იყო როგორც ოცნების, ასევე ნაცმოძრაობის მხარდამჭერებისათვის და ყველასთვის იმ ნეიტრალური ადამიანებისთვისაც, რომლებიც არც პოლიტიკურ პარტიას არ უჭერენ, იმიტომ რომ არანაირი საფუძველი, არანაირი გარკვეული წინა პირობა იმისა, რომ გახარია გადამდგარიყო არ არსებობდა. მოგხსენებათ გუშინ საქართველოს სასამართლომ ბატონ მელიას აღკვეთის ღონისძიება პატიმრობით შეუფარდა. ეს გახლავთ ადამიანი, რომელიც დიდად არასოდეს არ სცემდა პატივს ქართულ კანონმდებლობას და ეს გახლავთ ადამიანი, რომელიც 20 ივნის მოუწოდებდა ჩვენს მოქალაქეებს პარლამენტის შტურმისკენ და იყო ერთ-ერთი ორგანიზატორი პარლამენტში შეჭრის. მაგრამ მიუხედავად ყველაფრისა, ჩემი აბსოლუტურად ურყევი პოზიციაა, რომ ერთი კონკრეტული ადამიანის მიმართ თუნდაც კანონიერი მართსაჯულებით განსაზღვრული ღონისძიების აღსრულება თუ ეს რისკს უქმნის ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობას, სიცოცხლეს, ან საერთოდ ქვეყანაში ქმნის პოლიტიკური ესკალაციის შესაძლებლობას, არის მიუღებელი. დღეს განსაკუთრებით, როდესაც ჩვენს ქვეყანაში პოლიტიკური დაძაბულობა და პოლარიზაცია თვითონ ქვეყნის განვითარების და შემდგომ ქვეყნის უსაფრთხოების და მომავლის რისკებს ქმნის, მაშინ როდესაც ჩვენ ყველანი ერთად, ჩვენს მოქალაქეებთან ერთად ვებრძვით გლობალურ პანდემიას, ეკონომიკურ კრიზისს, რეგიონალურ გამოწვევებს და რაც მთავარია, ჩვენ ყველანი ერთად ვებრძვით პოლარიზაციას, რათა უკეთესი მომავალი შეუქმნათ ჩვენ შვილებს, ასეთი ღონისძიება უნდა ჩატარდეს მხოლოდ მაშინ, როდესაც გადაზღვეული იქნება ყველა სახის რისკები და როდესაც არ იარსებებს არანაირი რისკი, არც ერთი, მიუხედავად პოლიტიკური მიზანშეწონილობის ან პოლიტიკური ორიენტაციისა, თითოეული ჩვენი მოქალაქის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, არ შექმნის არანაირ საბაბს ქვეყანაში ესკალაციის. ამიტომ იქიდან გამომდინარე, რომ მე სამწუხაროდ ჩემს გუნდთან ერთად ვერ მივახციე ერთობლივ აზრს ამ საკითხთან დაკავშირებით, მე მივიღე გადაწყვეტილება გადავდგე დაკავებული თანამდებობიდან. რა თქმა უნდა, მე მჯერა და მინდა მჯეროდეს, რომ ეს ნაბიჯი ხელს შეუწყობს ჩვენი ქვეყნის პოლიტიკურ სივრცეში პოლარიზაციის შემცირებას, რამე თუ დარწმუნებული ვარ იმაში, რომ პოლარიზაცია და დაპირისპირება ჩვენს შორის არის ყველაზე დიდი რისკი ჩვენი ქვეყნის მომავლის, ეკონომიკური განვითარების და ყველა სახის კრიზისის გამკლავებისთვის. მადლობა ყურადღებისთვის. აი, ჩემთვის ეს განცხადება, როდესაც გაკეთდა, იყო საუხსნელი, დაუსაბუთებელი და ასე მეგონა, რომ გახარიას ადგილას კოალიციაში მყოფი ერთ დროს კოალიციაში მყოფი რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელი აკეთებდა, იმიტომ რომ აი რას ნიშნავს ის, რომ პანდემიის პერიოდში არ აღსრულდეს კანონი. აი არანაირი საფუძველი პროკურატურას იმისა, რომ სხვა გადაწყვეტილება მიეღო თუ არა შესულიყო სასამართლოში აღკვეთი ღონისძიების შეცვლის მოთხოვნით, არ ქონდა, იმიტომ რომ კარგად მოგეხსენებათ ნიკა მელია, რომელიც მონაწილეობდა პარლამენტის შენობაზე შტურმში, ბრალდებული არის მძიმე დანაშაულებებში,
აი სწორედ იმიტომ რომ ის არის რაღაც გარკვეული პოლიტიკური პარტიის წევრი, ძალიან შემამსუბუქებელი და ძალიან მსუბუქი გადაწყვეტილება იქნა სასამართლოს მიერ მიღებული, როდესაც მას სამაჯური გაუკეთეს და აკვეთი ღონისძიება პატიმრობა არ შეუფარდეს. ნებისმიერი ადამიანი პატიმრობაში წავიდოდა და წავიდა კიდევაც, უბრალოდ ეს გამონაკლისი დაიშვა მელიას მიმართ. და რა გააკეთა მელიამ ამის შემდგომ? მოიხსნა სამაჯური დემონსტრაციულად, გადააგდო და არ მემორჩილები ხელისუფლებას. როდესაც აკვეთი ღონისძიება, განკუთვნილი პირობები არ სრულდება, მაშინ პროკურატურა ვალდებულია უფრო სხვა სახის, უფრო ძიმე აკვეთ ღონისძიებაზე იფიქროს ბრალდებულის მიმართ, რომელიც არის პატიმრობა. როდესაც ბრალდებული არ აკმაყოფილებს იმ სტანდარტებს, რა უნდა გააკეთოს მაშინ პროკურატურა? უბრალოდ მე მიკვირ ზოგიერთი ადამიანის და მათ შორის გიორგი გახარიას პოზიცია, რომ მე ვეწინააღმდეგებოდი აი ამ კუთხით განვითარებას მოვლენებისო. ამით ფაქტიურად ორი ცუდი რამ გააკეთა პრემიერ-მინისტრმა. ერთი თქვა, რომ პროკურატურა ჩვენია და სასამართლოს და რასაც გვინდა იმას გადავწყვეტ და ამიტომაც ესე იგი ეს გადაწყვეტილება რომელიც იქნა მიღებული მე არ მაკმაყოფილებ და მეორე ის რომ მან დააყენა თავისთავი კანონზე მაღლა, იმიტომ რომ როგორ შეიძლება ეხლა შენ წინასწარ განსჭვრიტო სასამართლო რა გადაწყვეტილებას მიიღებს. იქნება წინააღმდეგია სასამართლო და მე კიდე რას ნიშნავს ეს სისხლის სამართლის კოდექსი ნაცმოძრაობისთვის ცალკე არის დაწერილი და უბრალო ადამიანებისთვის სხვა არის? თუ უნდა ჩამოიშალოს სახელმწიფო, თუ უნდა ჩამოიგრეს ყველა ინსტიტუცია, რომ ესე იგი რახან, ესე იგი ვიღაცა არ ემორჩილება, ამიტომ მის მიმართ რაღაცა სხვა სახის ღონისძიებები გატარდეს, მაშინ რა დააშავეს იმ ადამიანებმა, რომლებიც ბრალდებულები არიან ყაჩაღობისთვის, ბრალდებული არიან ძარცვისთვის და მათ ყავთ საკმაოდ სერიოზული მხარდამჭერები. ყველას ყავს ნათესავები ახლობლები და ისინი ახლა მოაწყობენ აქციას პარლამენტის შენობასთან და იქ რომ რაღაცა ექსცესი არ მოხდეს, ამიტომ ჩვენ ესე იგი კანონი უნდა დავარღვიოთ. და რას ნიშნავს პანდემია სანამ არ დასრულდება, აქ ესე იგი რა კანონის აღსრულება წყდება. ეხლა მე კარგად იცით რომ გახარიას მიმართ არასდროს არ მქონია ნეგატიური განწყობილებები. მაგრამ ამ განცხადებით მან საფუძველი ჩაუყარა ნაცმოძრაობის რეამინაციას და ტრეთით აღდგომას. კარგად მე გადაცემა იმიტომ დავიწყე აი სასიხარულო და მათი აღტკინებული სახეებით, როდესაც ისინი ზეიმობდნენ, იმიტომ რომ ისინიც ვერ წარმოიდგენდნენ ამას. ამასთან ერთად პოლარიზაცია რას ნიშნავს? რომ ესე იგი ჩვენ გარკვეულწილად ესე იგი კანონი არ უნდა აღვასრულოთ, იმიტომ რომ ვიღაცა ამით შეიძლება გარკვეულწილად დაპირისპირებაში შევიდეთ ვიღაცასთან და მე ნამდვილად მეჩვენება თუ რაღაცა თვალებს ვერ უჯერებდი, ეს ის გახარია არის რამდენიმე თვის წინ რომ ლაპარაკობდა რომ მეო დავასრულებ ნაცმოძრაობას. ეს ის გახარია იყო, რომელიც გამოდიოდა და საუბრობდა რომ თურმე ჩვენ დაპირისპირებაში არ უნდა შევიდეს აი ამ დამნაშავე ძალასთან. ეს ის გახარია იყო? მე ერთი რამე კიდე გითხრათ. არსაც წასვლას არ ვაპირებ. მე თქვენ დაგასრულებთ. და დაგასრულებთ თქვენ საქართველოს მოსახლეობა და ამორჩეველი. თქვენ ხართ ჩვეულებრივი ქუჩის ოპოზიცია და 20-20-ში თქვენ დარჩებით ქუჩაში. მე არ ვიცი. რომელ განცხადებას დაუჯეროთ? რომ დასრულებასთან დაკავშირებით, ქუჩაში დარჩენასთან დაკავშირებით თუ აი ახლა ამ განცხადებას. თუ რამე შეიცვალა. მე მახსოვს იყო საქართველოს ხელისუფლებაში უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე ესეთი პიროვნება აკაკი ასათიანი და ძალიან დიდი სიმპათიებით სარგებლობდა აკაკი ასათიანი. მე დღესაც მახსოვს, რომ როდესაც ის გამოდიოდა სიტყვით მიტინგზე იქნებოდა თუ სატელევიზიოდ, მისი გამოსვლა ყოველთვის იყო მიმართული დამშვიდებისკენ სიტუაციის და ოპტიმიზმის გაჩენისკენ, რომელიც ასე თუ ჭირდებოდა მაშინ საქართველოს მოსახლეობას. და რა გააკეთა კაკო ასათიანმა, როდესაც შტურმი დაიწყო საქართველოს კანონიერი ხელისუფლების. ადგა წამოკოტრიალდა ბათუმში, ვითომ ცუდად იყო და ჩაერთო იქ ასლან აბაშიძესთან ერთ-ერთ ტელე გადაცემაში და თქვა, რომ აი მე ვერ ვახერხებ იმას, რომ თბილისში ვიყო და რაღაცა ცუდად თავარო და რა ვიცი ტელევიზიით გამოსვლას ახერხებდა. და ეს იყო ღალატი. და იცით რა არის? ყველაფერს თავის სახელი უნდა დაერქვას.
შეიძლება შენ რაღაცა გააკეთო და მოდი ახლა დღევანდელი გადაცემად შევაფასოთ იმას, რა გააკეთა გახარია. იცით, როდესაც ადამიანი რაღაცა დადებიც გააკეთებს, ხშირად ის უარყოფითები ჭtilში ექცევა, მაგრამ როდესაც ისეთ რაღაცას გააკეთებ, რომ ის დადებითიც უკვე აღარავის აღარ ახსოვს, უკვე ის ცუდიც უკვე ამოტივტივდება. ხუხაშვილმა ეხლა ხანს მისმა პროტეჟემ კარგად მოგეხსენებათ, ხუხაშვილმა თქვა ერთხელ, რომ მე მივუყვანე ბიძინა ივანიშვილს გახარიაო და მის შემდგომ მოხდა მისი აღზევება. თქვა, რომ გახარია საერთოდ მშვიდობის მოყვარე კაციაო და 20 ივნისიც მისი მოწყობილი არ არისო, ანუ ის ბრძანება მას არ გაუწიაო, შინაგან საქმეთა მინისტრო იყო და ამიტომ მას ნუ მოუთხოვთო პასუხისგებლობას იმ ღამეზეო. მე დღეს ეჭვიც აღარ მეპარება ჩემო მეგობრებო, რომ იქ გადაწყვეტილება პარლამენტის შტურმით მოგერიებასთან დაკავშირებით არა გახარიამ, არამედ უფრო მაღლა მდგომა პირებმა მიიღეს. და გახარიას გადასაწყვეტი რო ყოფილიყო, ის მოიქცეოდა ნარჩემაშვილივით ალბათ და შეუძღვებოდა მელიას და სხვებს პარლამენტის შენობაში და დასრულდებოდა ამით ხელისუფლება, იმიტომ რომ გაცილებით მძიმე პერიოდი იყო 20 ივნის, ვიდრე ეხლა, როდესაც ადამიანი და თელმა მსოფლიო, თელმა ქვეყანამ ნახა, რომ ეს კაცი მართლაც შეჭრას ცდილობდა, ბრალი იყო დასაბუთებული და კაცმა შემდგომ გამაგრდა იქ ნაცმოძრაობის ოფისში, იქ 150 ჟურნალისტთან ერთად, ჟურნალისტები უფრო მეტი იყო, ვიდრე იქ ნაცმოძრაობის აქტივისტები და ჩვენო რაღაცა მოვერიდეთო კონფრონტაციასო, სისხლისღვრასო, ვინ აპირებდა სისხლისღვრას, მაინტერესებს. თუ ნაცმოძრაობა აპირებდა სისხლის დაღვრას, მაშინ შესაბამისი ზომბები უნდა მიღებულიყო. და რას ნიშნავს ის, რომ შენ ესე იგი მოახდინო იმედის მოცემა და აღზევება იმ ძალის, რომელიც ესე იგი ფაქტიურად იყო დადგუნული, თავად NDI-ის კვლევებითაც კი, ბოლო კვლევებით, NDI-ის კვლევებით, AIRA-ის კვლევებით ნაცმოძრაობის რეიტინგი იყო მიზერული. და ამიტომაც და სხვათა შორის ევროპული საქართველოს და ამიტომაც იყო პარტიიდან წასვლა დაიწყეს ლიდერებმა და ფაქტურად დაიშალა პარტია და ერთი ბოკერია დარჩა. და იგივე პროცესი გრძელდებოდა ნაცმოძრაობაშიც. და ამ ადამიანმა გამოვიდა და თქვა, რომ მელიას ვერ დავიჭერო. იმიტომ რომ ვეწინააღმდეგე კანონების აღსრულებასო. მე პირველი კურსის იურიდიული ფაკულტეტის პირველი კურსის სტუდენტიც არ იტყოდა იმას, რაც თქვა გახარია. იმიტომ რომ რას ნიშნავს შემო მეგობრებო კანონის არაღსრულება. კაცმა დაარღვია აღკვეთი ღონისძიებით გათვალისწინებული, რომ მოიხსნა სამაჯური. და აღარ დაემორჩილა ხელისუფლებას დემონსტრაციულად. და რა უნდა პროკურატურა სხვა რომც დომებოდა, სხვა ვერაფრით, სხვა შუამდგომლობით ვერ შევიდოდა და სასამართლოც ვერანაირად სხვა გადაწყვეტილებას ვერ მიიღებდა. ეხლა თქვენც კარგად მოგეხსენებათ 20,000 ლარის გირაოს თანხაც პრობლემა არ იყო მელიასთვის და ის რომ თუ თვლის ის რომ დამნაშავე არ არის შეეძლო რომ ებრძოლა სასამართლოში, მაგრამ ეს იყო პირდაპირ გამოწვევა ხელისუფლებაზე თავდასხმა. და ჩემთვის ეს გაუგებარია და ეს ის კაცი არ არის ნამდვილად, ვინც ჩვენ გვეუბნებოდა, რომ დავასრულებ ნაცმოძრაობას. ეს ის კაცი არ არის, რომელიც ქუჩაში დატოვებას პირდებოდა ნაცმოძრაობას და შემდგომ გარკვეული ხნის მერე აგერ დღემდე ეხვეწებიან ნაცმოძრაობას, რომ ესე იგი შევიდეს პარლამენტში. ამიტომ რომელი სიტყვის დავიჯერო ჩვენ. მაგრამ ეს ყველაფერი გვაფიქრებინებს იმას, რომ აქ იყო თამაში, ეს კაცი თამაშობდა, ხან ერთს იძახდა, ხან მეორეს და თამაში დაიწყო მან უფრო ადრე. ის დაუპირისპირდა თავის გუნდს, ჯერ კიდევ მაშინ, სანამ ამ განცხადებას გააკეთებდა, როდესაც დავით გარეჯთან დაკავშირებით. იმ დავით გარეჯთან დაკავშირებით, სხვათა შორის, იმ წმინდა დავით გარეჯთან დაკავშირებით, რომელმა დავით გარეჯმაც მოაგებინა ქართულ ოცნებას არჩევნები. ამ თემამ მოაგებინა არჩევნები ქართულ ოცნებას, რომ სწორედ აი ამ რუკების მოძიებით, აი ამ რაღაც ახალი იმედის გაჩენით, ხალხმა ხმა მისცა და კარგად გვახსოვს იმედის ტელეარხ იმედზე გაკრული ის სლოგანი დავით გარეჯი საქართველოა და მთელი საარჩევნო ციებ-ცხენება გარეჯზე იყო საუბარი. და გამოვიდა ადამიანი და ფაქტიურად საწინააღმდეგო ილაპარაკა. ჩვენ რო გავჩუმდეთო და ხმა არ უნდა მოვიღოთ გარეჯზეო, რომ სიტუაცია არ გავამწვავოთ აზერბაიჯანთან. დავით გარეჯის საკითხის ნებისმიერი სახით, ნებისმიერი მხარის მიერ პოლიტიზირება არის უაღრესად მაღალი რისკის შემცველი ჩვენი ქვეყნისთვის. იმიტომ რომ ეს იმდენად სენსიტიური საკითხია,
რომელსაც ყველას უნდა გვეყოს პასუხისმგებლობა და დაველოდოთ იმ საგამოძიებო პროცესებს, რომელიც მიმდინარეობს. ყველას, აბსოლუტურად ყველას. აქ ვერ გამოყოფ ვერავის. ეს არის საერთო ეროვნული მიდგომა უნდა იყოს ეს. საერთო სახელმწიფოებრივი მიდგომა უნდა იყოს ეს. ჩვენ ყველამ თავი უნდა შევიკავოთ ნებისმიერი ნაბიჯისგან, ნებისმიერი სიტყვისგან, რომელმაც შეიძლება თეორიულადაც კი დავით გარეჯის საკითხის პოლიტიზირება შეუწყოს ხელი. ჩვენ უნდა გაუფრთხილდეთ გარეჯის მომავალსაც და ჩვენ უნდა გაუფრთხილდეთ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან აზერბაიჯანთან ურთიერთობასაც. ეხლა მე გეკითხები თქვენ, რით განსხვავდება გახარიას განცხადება ივერი მელაშვილის განცხადებისაგან? ჩვენ კარგად მოგიხსენებათ, შევრისხეთ ივერი მელაშვილი, როდესაც დაიწყო მან საუბარი, რომ თურმე ჩვენ არ უნდა ვილაპარაკოთ იმაზე, რაც ჩვენთვის წმინდა. თითქოს ჩვენ დაგვეკავებინოს ეხლა კელიები, ჩვენ შეგვეყვანოს იქ ჯარი, ჩვენ აგვეშენებინოს იქ ბაზები და თურმე ამის მერე ესე იგი ჩვენ ამის პროტესტის უფლებაც არ აქვს. ეს იყო ივერი მელაშვილი გადაცმული ოღონდ გახარიას ფორმაში. იმიტომ რომ რას ნიშნავს ეხლა მე მაინტერესებს ვეკითხები პრემიერ-მინისტრს. მის ვილაში რო შეიჭრეს ვინმე და რო დაიკავოს მისი ვილის, რომელიც მას აქვს წყნეთში თუ წავკიში 80%, მე გახარია არ გამოვა და არ იტყვის რომ ხალხო გადით ამ ჩემი იმიდან რა ქვია საცხოვრებელი და იმიტომ რომ ეს ჩემი არის. იმასაც არ იტყვის, არ გააპროტესტებს და აქედან გამომდინარე, ესე იგი ეს კაცი გვეუბნება ჩვენ რომ არც ვილაპარაკო თურმე რომ არ გავაღიზიანოთ აზერბაიჯანს. ესე იგი ლაპარაკის უფლებაც არ მოგვცა იმ ლაპარაკის, რომელმა ლაპარაკმაც ის ხელისუფლებაში მოიყვანა პრემიერ-მინისტრად. და ესე იგი ეს ეხა იყურეთ უბრალოდ ქართული ოცნების ამომრჩეველი. ეხა ამ სიტყვებს როდესაც ისმენ. შედალოცილო ამით მოიგი არჩევნები და ეხლა აღარ ვილაპარაკო ამ იმაზე, ხო გაუჩნდება ეს კითხვა. აქამდე მთელი ეს არჩევნო ციებცხელება, შენი გუნდი იმას ლაპარაკობდა, გარეჯი წაგვართვეს და გარეჯი ჩვენიავდა. ეხლა გაიправე ყველაფერი, მოხვედი პრემიერა და ეხლა მეუნები აღარც ვილაპარაკო და ჯერ ეგერთიც რატო არა მაქვს ლაპარაკის უფლება? რას ვაშავებთ ამითი ჩემთან, ჩემს სახლში ვილაპარაკობ, რომ ეს ტერიტორია ჩემი. ესე იგი ამითი აზერბაიჯანი თურმე ღიზიანდება, რომ საქართველოს ვიღაცა ტელევიზორში რო იტყვის, ეხლა ან ჩვენ სტუდიაში ვილაპარაკებთ, რომ გარეჯი ჩვენი არის. და იმაზე რატო არ აკეთებს პრემიერი განცხადებას, რომ საზღვარი დემარკირებული არ არის და აზერბაიჯანს ოკუპირებული აქვს ჩვენი ტერიტორია. თუ სოკარში წილი აქვს გახარიას, მაინტერესებს. თუ ივერი მელაშვილი არის იგივე. და მასთან დაკავშირებით სხვათა შორის რომ მას ეხლა მე კიდე ერთხელ ვიმეორებ, ყოველგვარი ფრჩხილები უნდა გავხსნა ჩემო მეგობრებო. მე აქამდე კიდე ერთხელ ვიმეორებ, არ მინდოდა მტრის სისქუზე წყლის დასხმა და ვიკავებდი იმის გამო, რომ აქტივში უთვლიდი ამ კაცს იმას, რომ კიდევ 20 ივნის გადაარჩინა საქართველო და ერთხელ თქვი კიდევაც, რომ ზვიად გამსახურდიას, რომ ყოლოდა ასეთი მინისტრი, ის შეინარჩუნებდა ხელისუფლება და თურმე ამ კაცის შენარჩუნებულიც არ ყოფილა ეს ყველაფერი. სხვა მიიღო ეს გადაწყვეტილებები, იმიტომ რომ მისმა მამობილმა, ხუხაშვილმა თქვა კაცმა, რომ ესო კაცო არ იყო მისი გადაწყვეტილებაო და ხუხაშვილმა გააправა გახარიას შემდგომი თავდასხმებისაგან. და ეხლა მე მინდა მოგასმენინოთ ადამიანი, რომელიც დღენიადაკ იბრძვის დავით გარეჯისთვის, მამა კირიონი, რომელმაც ინტერვიუ მისცა ალტ-ინფოს, მან დაჭრილებით ისაუბრა აქ ბახტაძის, გახარიას და ღარიბაშვილის როლზე და თქვენ ნათელი წარმოდგენა შეგექმნებათ, რომ ეს კაცი ვინ არის, რას წარმოადგენს და მას რა პოზიცია აქვს ჩვენი დიდი სიწმინდის მიმართ. შემდგომ არის პრემიერი მოდის მამუკა ბახტაძე და მადლობა მას მინდა განუცხადო და სულ ამ მომას სადაც ვახერხებ ამის თქმას, იმიტომ რომ მასაც ხვდები მე და გვაქვს შეხვედრა ორჯერ და მას აუხსენი ყველაფერი და აუხსენი რომ კომისიაში გლახად არის საქმე. და მან კითხა მამა კირიონ რა შეიძლება გავაკეთო მე როგორც პრემიერმა და მე ვთხარი რომ აუცილებელია სასწრაფოა კომისიის გაჯარსაღება. თორე ჩვენ ვერ მივდივართ აქტებამდე. მიხვდით? და ის იღებს სამის ნაბიჯებს და იმ მოკლედ დროში რაც ის პრემიერი იყო, შეიძლება იყოს სრული პოზიტივი ამ საქმეში. მაგრამ ახლა ვიტყვი ერთსაც რომ ახლა არ აქვს ის ენერგია მიწოვლის, რაც ქონდა თქვა ღარიბაშვილს. მიხვდით? მაგრამ სრული პოზიტივი, კეთილშობილი კაცი. ნამდვილად სახელმწიფო მოღვაწე ამ ხარ. მე მოდის გახარია. რომელიც დროსაც არათუ გაიყინა საქმე და გაჩერებულია სტაგნაცია. ანუ თითქმის ლამის დაადგა იმ კურს, რაც მენელმეძრობა ხორცელებდა.
და აი აქ უკვე ხდება ჩვენი უკვე დაძაბულობა უკვე მონასტრის და მე გემახსოვრება ჩემი კრიტიკა მისდამი როგორი ზაფრი და შეუვალი იყო და მე ამიტომ ვიძახი რომ არ მოურედებულ ვარ არასოდეს არც ერთი ხელისუფლის პარტიის თუ პრემიერის კრიტიკას არასოდეს ვერ ნახავ ნაკირიონს რომ რაღაცასთან დაბალ ტონებში ლაპარაკობენ სადაც მაღალ ტონებში მე ლაპარაკა და აი ამ დაძაბულობის პიკზე როდესაც შეიძლება ეს უშუალოდ მე და გახარიასაც გვაქვს ერთმანეთში ამიტომ სულ კამათობ და გვაქვს ესე იგი ეს დაძაბული საუბრები და მე არ თმობა მასთან ამ პოზიციებს თუმცა ხო დიახ ფუნდა პოლიტიკაში ლაღლებაშვილი და მე მივდივარ მასთან და ვეუბნები რომ ირაკლი აქ ხალხი საქმეში ვერ ერკვევა ვერ იხედებიან ხმად და ძალიან ხო დამეხმარე და ფიქრის მე ხო ამაზე ფიქრობდი ზურაბ რომ კაცო რა ხდება ხო იყო კაცი პრემიერი ანუ პარტია ერთი პარტია ქართულებსნებმა იყო ღარიბაშვილი პრემიერი იყო შედეგები და თან ძლავრი შედეგები იყო მერე კვირიკაშვილი და გაჩერდა პროცესი მერე მოვიდა ბახტაძე და იყო პოზიტივებისგან ასევე და გვერდზე თანადგომა ამ საქმეში სრული აქვია მზაობა და ჩართულობა მისგან მოვიდა გახარია სტაგნაცია არის ხლა ერთი ძალის პირობებში რატო იცვლება ეს სიტუაცია პარტიის ხელმძღვანელი ბიზნესმენის არის ანუ ეს იყოს პარტიის ხელმძღვანელის კურსი დამოკიდებულება გარდაჭი რაღაც ვერყოფითი მაშინ ღარიბაშვილი ამას ვერ იზამდა და ვერც ბახტაძე მიხვდით ანუ მაშინ მიხვდი რომ ხელისუფლება საკმაოდ რთული ქსოვილია ძალიან რთული ქსოვილია ძალიან ბევრ წახნაგ შეიცავს ძალიან ბევრი ვალდებულები ფუნქციები განაწილებულია და მიხვდით ავტონომიურია და ამ თელ ხელისუფლების მოქმედების ხასიათს და ენერგეტიკას განსაზღვრავს მაინც პრემიერი და არის ის რა პარტიის ლიდერმა თუ რა მდგომარეობა ძირეულად ვეუბნები მე ანუ ჩემი ფიქრი რომ თუ მას პოზიცია აქვს ნეგატიური ამაზე მაშინ ნეგატიური ხდება და ღარიბაშვილის დროსაც და ბახტაძის დროსაც თუ მას პოზიტიური დამოკიდებულება აქვს რაღაც ჩამოყალიბებული მაშინ რა ხდება რა მოხდა კვირიკაშვილისა და გახარიას დროს ანუ ადამიანმა არის ის ინფორმაცია რომ რა ხდება საერთოდ გარაჯის მინდა ანუ ავიტანოთ უფრო მაღალ დონეზე და ხო ირაკლი იქნებ მოახერხოს საუბარი ბიძინა ივანიშვილთან თქვენი პარტიის ლიდერთან და გააგებინო მას თუ შენ ჩახედული ხარ ამაში ფაქტობრივი და იურიდიული მდგომარეობა ეს არის რომელი წელი 2019-ი დაბრუნდა ღარიბაშვილი შემოbrunდა პოლიტიკაში შემოდგომა მე მგონი ეს ყველაფერი ხო და ირაკლიმ მაშინ როცა მე უბრალოდ ირაკლის ეს უთხარი ოქია ზურა მაშინ ირაკლი პარტიაში შემოbrunდა პარტიაში იყო და ხა მაინც პარტიაში შემოbrunდა პარტიის ლიდერი იყო ბიძინა ივანიშვილი და ამიტომ უთხარი რომ მაგ დროს ჯერ თავდაცვის მინისტრი არ არის და მამთხარ მამაო მადროვეთ და ამას მეც ყველაფერს აღვიდგენ ახლა გასულია 5 წელიწადი რაღაც რამე რომ მასალებში არ შემეშალოს და ახლა ინფორმაცია რაღაც არაზუსტი არ მივცე და მალევე ხდება მისი დანიშნო თავდაცვის მინისტრად და მალევე ხდება მისი ზარი უკვე ჩემთან მის უწყებაში არიან უკვე აღმოჩენილები ადრეთუ პრემიერი იყო უკვე მინისტრია თავდაცვის და პიტაპის ხელმძღვანელები არიან უკვე ხორბალაძე და გორგოძე იბარებს ამ ხალხს და ხდება უკვე ეს მოძიება და უკვე თლიანად აღდგენა ამ საკითხის და მიტანა ბატონ ბიძინასთან. ნუ რა თქმა უნდა გაერკვია ხარა ბიძინა ივანიშვილი ამ საკითხში გაუგონდა კაცი და თქვა რომ აბსოლუტურად რაც შეგვიძლია რომ ჩემგან რაღაც დაგიხმაროთ მე მზადა ვარ რა თქმა უნდა ამ საკითხში უნდა ყოფილიყო პრინციპულები და უკან ანუ დავიხოთ არაფერში რაც იურიდიულ ფაქტობრივ დონეზე ჩვენ მასალები ხელს გვაქვს ეხლა მე მგონი მამა კირიონს დაეჯერება ეს არ არის არც პოლიტიკური პარტიის ლიდერი არც რაღაცა განყენებული ადამიანი და კაცმა თქვა რომ გარეჯის თემა შემოატრიალა ირაკლი ღარიბაშვილმა
რომ მან დაარწმუნა სწორედ ბიძინა ივანიშვილი, რომ ეს არ იყო, როგორც მიდიოდა პროცესები და მე ბიძინა ივანიშვილის და მხარდაჭერილებმა დაიწყეს სვლა იმისკენ, რომ აქ სხვა მიმართულებით ყოფილიყო. და გახარია ეხლა, როდესაც სიტუაცია შემოტრიალდა და კიდევ უკუღმა აპირებდა სიტუაციის დატრიალებას თავისი განცხადებები. და ნახეთ კირიონმა თქვა, რომ მას ჰქონდა ძალიან ცუდი პოზიცია გარეჯთან დაკავშირებით და მე მასთან კამათიც მომივიდა. და ეს პრინციპში გასაკვირიც არ არის, იმიტომ რომ გახარია ყოველთვის ასე იქცეოდა. და გახარიას პრემიერ-მინისტრობის დროს მოხდა გიორგი ჩუკაიძის დაპატიმრება, ჩვენი გმირი გიორგი ჩუკაიძის, სხვათა შორის უნდა გითხრათ, რომ მე არასდროს არ მიყვარს ჩემ თავზე ქება და მე დამირეკა გიორგი ჩუკაიძემ რამდენჯერმე ხონი ფსიქიატრიული სამავთყოფოდან პირადად მე მადლობა გადამიხადამ იმისთვის, რომ მე მას უამრავჯერ მხარი დაუჭირე და მისი თემა არაერთხელ გავაშუქე და მე აქიდანაც ის ალბათ გვიყურებს და მინდა მას გადაუხადო მადლობა იმ პატრიოტული სულისკვეთებისთვის, იმ ბრძოლისთვის და გიორგი კიდე გარეჯზე ფიქრობს ჩემთან საუბარში, მაგრამ რამდენჯერმე ახსენა, რომ გარეჯი ჩვენი იქნება და მე მას არასდროს არ დავიწყებ და ის მის გულში გარეჯი არის, მან ლექსიც მითხრა ტელეფონში და ამაღელვებელი იყო მისთან საუბარი და ის ხნედ გამოიყურება და მინდა ხელისუფლებას მიუმართო, რომ იქნება ეს კაცი გამოუშვათ, იმიტომ რომ მართლაც სირცხვილი არის დღეს მელაშვილი გარეთ იყოს და ილიჩოვა, მოღალატე მელაშვილი და ილიჩოვა და იჩუკაიძე იჯდეს იმაში ფსიქიატრიულში. და ეს კაციც, აი სწორედ ამ გახარიას დროს იქნა დიდი ზარზეიმით დაპატიმრებული და ამითი მან აზერბაიჯანელებს თავი მოაწონა, რომ აი ჩვენ და ამის ესე იგი დიდი ზარზეიმით ამცნო საზოგადოებას მან ამის შესახებ. ჩვენი პატრიოტის დაპატიმრების შესახებ და ის ხალხი, ვინც ახლა დაკავებული აქვს ჩვენი ტერიტორიები და ბაზები აქვს, იმაზე საერთოდ არ ლაპარაკობს. ის არ აინტერესებს მას. და ერთი ადრე კომუნისტების დროს, შევარდნაძის დროს იყო ერთ-ერთი მინისტრი შოთაძე და მას პაჟალოსთან მინისტრს ეძახდნენ და მე ამ კაცს გახარიას მინდა დავარქვა მინისტრის სახელად ბოდიში. მინისტრი, რომელიც ბოდიშუხტის ყველას. ბოდიშუხტის აზერბაიჯანს იმის გამო, რომ ტერიტორიები წაგვართვა. და ბოდიშუხტის ნარკობარიგებს, რომლებმაც 9 აპრილის მემორიალზე იცეკვეს, სულში ჩაგვაფურთხეს და ახალგაზრდები გარყვნეს, პოლიციელები ცემეს და აი ამ ადამიანებს მივიდა გახარია და ბოდიში მოუხადა. მოდით მაშინ დავიწყოთ ბოდიშით. ბოდიში თუმცა მე ვიხდი ბოდიშს არა მხოლოდ ჩემი სახელით, არამედ თუ რომელიმე თქვენგანს ან თქვენს უსაფრთხოებას რისკი შეუქმნა შინაგან საქმეთა სამინისტროს რომელიმე წარმომადგენელს. პოლიციელები, რომლებიც იცემენ იქ იმ აქციაზე და ამის კადრები მე თქვენ განახეთ უამრავჯერ. აი პოლიციელების სახელითაც ბოდიში მოუხადა. ვანო მერაბიშვილი, ჯალათი რომ არის, ეს კარგად ვიცით და რა დანაშაულებები მიუძღვის, მაგრამ და გასამართა კიდევაც, მაგრამ ვანო მერაბიშვილი პოლიციელების მიმართ, რიგითი პოლიციელების მიმართ და ეს ფაქტი არის, საკმაოდ კეთილგანწყობილი იყო. დაბადების დღე რო იყო რომელიღაცა პოლიციელის პირადად ულოცავდა მერაბიშვილი. ნუ საჩუქრებითაც ასაჩუქრებდა და მახსოვს ერთხელ, როდესაც პროკურატურას უნდოდა ერთ-ერთი პოლიციელის დაპატიმრება და ოპერაცია უკვე დაგეგმილი იყო ოპერაცია, მან ჩავიდა იქ და დააჯილდოვა ეს ადამიანი, რომ შემდგომში ვერავის ხელი ვერ მოეკიდა იმ პოლიციელისთვის. და მე ვერც ვერავინ მოკიდებდა, ხა მინისტრი აჯილდოებს ადამიანს და მე როგორ დაიჭერდნენ იმ პოლიციელს. და ამ კაცმა გალახული პოლიციელების სახელით ბოდიში მოუხადა ამ ნარკობარიგებს, ამ პარაზიტებს, ადამიანებს, რომლებიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქვეყანა რო იყოს, დღეს გასამართლებული უნდა იყოს, აი ამ ხალხს მივიდა და ბოდიში მოუხადა. მან ბოდიში არ მოუხადა იმ პოლიციელებს, რომლებიც გაალახინა პანკიში ადამიანებს, რომლებიც ეხლა აპროტესტებდნენ, რა თქმა უნდა, ჰესის მშენებლობას, მაგრამ არავის არ აქვს უფლება პოლიციელები გალახოს. და აი ამ პოლიციელებს ბოდიში არ მოუხადა, მან და პირიქით გაიმეტა სასიკვდილოდ იქ ჩასული პოლიციელები.
თან ბოდიში არ მოუხადა ქვემო ქართლში მუშევანში ბოლნისის რაიონში აზერბაიჯანელი სეპარატისტების და ექსტრემისტების მიერ იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ აზერბაიჯანელი ჩვენი ძმები არიან მაგრამ იქ იმ ადამიანებმა ვინც ეს დანაშაულებები ჩაიდინეს ისინი ნამდვილად ექსტრემისტები არიან იმიტომ რომ მათ ექიმები პოლიციელები უმოწყალოდ ცემეს დაამტვრიეს მათი მანქანა და ამის გამოც ბოდიში არ მოუხადა მათ Давай! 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 Чайда там отва, давай! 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 დიახ პრემიერ-მინისტრ გახარიას ხელისუფლების პერიოდში საკმაოდ შეიბღალა პოლიციელების მუნდირი აგერ როგორც პატარა ბავშვები ისე გალახულები იქნენ პანკიში გალახულები იქნენ აგერ ქვემო ქართლში და ამაზე არავით არ რეაგირება შენ თუ ყველას დაუთმე, ყველა თავი აცემინე, რა თქმა უნდა, არავის ესე და მე ილაპარაკე რომ პოლარიზება აქვს სიტუაციის, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, არ შეგეკვდება პრობლემა იმ მიმართულებით, რომ არავინ არ გეტყვის შენ რომ ცუდი ხარ. პირიქით, დღეს როგორი გლოვაც აქვს, მაგალითად, ნაცმოძრაობის წევრებს გახარიასთან დაკავშირებით ეს ლოგიკურიც არის, იმიტომ რომ როდესაც შენ ნარკობარიკებს ბოდიში ვხდი, როდესაც დამნაშავეებს პირიქით ახალისებ, არავინ არ გეტყვის შენ იმას, რომ მათთვის არასასურველი პრემიერი ხარ, მაგრამ დღეს ვხედავთ, გლოვავთ გამოცხადებული ცეზარ ჩოჩელი მაგერ გამოვიდა და გახარიასნაირი ბიზნეს ომბუდსმენი არ არსებობსო. გამოვიდა აგერ ფემინისტი ბაია პატარაია, მე შემაჩვენა პირადად, იმიტომ რომ აი ესეთი პოზიცია მაქვს. მე ვფიქრობ, მოღალატეობრივი ნაბიჯების გამო გახარიას მიმართ, მე შემაჩვენა და გახარია დაიცვა და ქება დიდება და შარავანდედი შეასხა. იმ ბაია პატარაია, რომელიც დაქალი და ფემინისტური ერთ-ერთი სექტის ლიდერი ნათია მეზრიშვილი ჯერ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილედ, შემდეგ კი მთავრობის ადმინისტრაციის უფროსად წაიყვანა გიორგი გახარია. მოგესალმებით, ჩვენ ეხლა ვართ რედისონში, სადაც გაიმართა ადამიანის უფლებათა დეპარტამენტის პრეზენტაცია. ჩვენთან ერთად არის ნათია მეზრიშვილი, რომელიც არის შინაგან საქმეთა სამინისტროს მოადგილე. და ნათია ძალიან მოკლედ რო გითხრა, ეს დეპარტამენტი რაზე იმუშავებს და რატო შეიქმნა? ხო, დეპარტამენტი შეიქმნა, ძირითადი კომპეტენცია დეპარტამენტის იქნება ქალთა მიმართ ძალადობის, ოჯახში ძალადობის, ტრეფიკინგის, არასრულწლოვანთა მიერ და მიმართ ჩადენილი დანაშაულების, ასევე დისკრიმინაციული მოტივით ჩადენილი დანაშაულის, სიძულვილით მოტივირებული დანაშაულის გამოძიების ხარისხის მონიტორინგი. დეპარტამენტის 10 თანამშრომელი, რომელზეც ახლა ჩვენ კონკურსი გვაქვს გამოცხადებული, სწორედ აი ამ საქმეების მონიტორინგს განახორციელებს. ეს ეხლა მე კიდევ ერთხელ შენ თუ ეროვნული კაცი ხარ, ყოველთვის აი მინდოდა დამეჯერებინა ის რომ აი ხშირად იძახდნენ რომ აი გახარიას ვიადისტების ოჯახში გაზრდილია და ის რაღაცა ეროვნული იდეალებით ახსავსია. შედალოცვილო. ბაია პატარაიას გუნდის წევრი. და ბაია პატარაია ვინც არის ხა აღარ მინდა ლაპარაკი ამაზე ხა უამრავ ჯერ მაქვს საუბარი. ფემინისტური სექტის ერთ-ერთი წევრი ნათია მეზრიშვილი, რომელსაც არაფერი არ გაუკეთებია, გარდა იმისა, რომ ციხეში დაალპო 80% კაცებისა, რომელიც ესე იგი გამოგონილი, აი ოჯახური ბრალდები და სხვათა შორის უამრავი პოლიციელი წირდის საჯელს, მე არ ვიცახი რომ მოძალადეები არ არსებობენ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 70-80% დღეს უდანაშაულო ადამიანები ზის, სწორედ იმის გამო, რომ ბაია პატარაიამ თავისი კლანჭები მეზრიშვილის სახით წარამოაჩინა აი ამ უწყებებში. ბაია პატარაიას დაქალმა ნათია მეზრიშვილმა და ეს ქალბატონი წაიყვანა ჯერ, ესე იგი, მოადგილეთ შინაგან საქმეთა სამინისტროში, შემდეგ მთავრობის ადმინისტრაციის უფროსად იმ ადგილზე, სადაც იყო კახი კახიშვილი, კაცი რომელმაც
რევოლუციური გარდაქმნები მოახდინა საჯარო დასრულების სისტემაში. და ამის შესახებ თავისი დასკვნები გააკეთა ევროსაბჭომ, ევროკავშირმა, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. ესე იგი წარმოედგინეთ თქვენ წამყვალმა ევროპულმა ინსტიტუტებმა როგორი შეფასება მისცეს კახიშვილის მუშაობას. და ესე იგი კახიშვილი გაუშვა მთავრობის ადმინისტრაციის პოსტიდან და ფემინისტური ესე იგი ფაშისტური ფემინისტური სექტის ერთ-ერთი ლიდერი ნათია მეზრიშვილი დასვა მთავრობის ადმინისტრაციის უფროსად. ის კახიშვილი რომლის მუშაობა და რომლის მიერ გაწეული მუშაობა სავიზიტო ბარათად იქცა ქართული ოცნების, იმიტომ რომ ციხემ დაამთავრა ნაცმოძრაობა და ციხე მაღაზევა ქართული ოცნება, იმიტომ რომ ეხლა შეიძლება რაღაცა გარკვეული პრობლემები უკვე ეხლა რაღაცა არის, მაგრამ კახიშვილის პერიოდში ყველანაირი პრობლემა და უამრავი ახალი საჯარო დასრულების სისტემა დაწესებულებები შეიქმნა, შეიცვალა ყველაფერი და ამის დასტურია ის ევროკავშირის ანგარიში და ამერიკის შეერთებული შტატების ანგარიშები და სხვა ევროპული ინსტიტუტების, რომლებმაც მაღალი შეფასება მისცა. იმიტომ რომ კახიშვილის ნაირი პროფესიონალი მას არ ჭირდებოდა, მას ჭირდებოდა მთავრობის ადმინისტრაციის უფროსად ნათია მეზრიშვილი და უფრო მეტსაც გეტყვით, ის აპირებდა, გახარია აპირებდა ნათია მეზრიშვილი წარედგინა იუსტიციის მინისტრად, მაგრამ ის შემდგომაც მან მიიღო უარი, როგორც ჩანს, ბიძინა ივანიშვილისგან და შემდგომ ამის გამო გაბრაზდა თუ არ ვიცი მე ცივიწყალი დალიოს როგორც უნდა ისე მოიქცეს, ნათია მეზრიშვილი საერთოდ წავიდა მთავრობის ადმინისტრაციის თანამდებობიდან. აი ესეთი პოლიტიკა, როდესაც იქნა წარმართული ნაცმოძრაობის მიმართ, გარეჯის თემასთან დაკავშირებით, პოლიციელების მიმართ, იმიტომაც ლოგიკური დასასრული იყო ის ყველაფერი, რაც გაკეთდა. და საბედნიეროდ ის სიხარული, რომელიც ჰქონდათ აი ამ სექტას ნაცმოძრაობას დიდხანს არ გაგრძელებულა. დიდხანს არ გაგრძელებულა, იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრის პოსტზე წარდგენილი იქნა ირაკლი ღარიბაშვილი, რომელმა ირაკლი ღარიბაშვილმაც მოახერხა ის, რომ გარეჯის სიტუაცია შემოწირავდა და სწორედ მისი მეშვეობით მოხდა შემდგომ ნაცმოძრაობის დამარცხება არჩევნებში. და დღეს, როდესაც აი მე მეცინება ეხლა ყველა როგორ ამ ზვიად გამსახურდიას და ეროვნულ მოძრაობას ეპოტინება, ჩემთვის გაუგებარია. სხვათა შორის ეხლა გახარიაზეც ვიღაცები ლაპარაკობენ, ეხლა რახანის ადამიანი სამეგრელოდან არის, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ ეხლა ის რაღაცა ზვიადი შევადაროთ. ეხლა სამეგრელოდან იყო სიგუას და სამეგრელოდან იყო კიდევ ვიღაცეები, რომლებმაც დაამხეს ეს ხელისუფლება. რა ქონდა ეხლა ამას ზვიად გამსახურდიან შესაძლებელი კაცმა, ფემინისტები თავსო, ესე იგი მთავრობა და ანტიეროვნული პოლიტიკა გაატარა კიდევ ერთხელ ვიმეორებ. და ამის შესახებ რაღაცა მაინც არ გვინდოდა ამაზე საუბარი, იმიტომ რომ რაღაცა იმედი გქონდა, რომ აი ეს 20 ივნისი მისი დამსახურება იყო, თურმე ესეც არ ყოფილა მისი დამსახურება, რომ ესე გადაარჩინა ხელისუფლება. გითხრა აგერ მამისმა მამობილმა, რომ არ ყოფილა მისი დამსახურება, თურმე მას არ მიუღია გადაწყვეტილებები. უბრალოდ ეხლა ეს თვითონ ვერ ამბობს ამას, იმიტომ რომ წინა დღეებში და წინა თვეებში ნალაპარაკები აქვს, რომ ეხლა ნუ ყველაფერმა ისე ჩაიარა, როგორც მათთვის იყო საჭირო, ამიტომ ეხლა აღარ გამიჯნულა ამ სიტუაციას და ეხლა გაემიჯნა, იფიქრა, რომ რაღაცა პრობლემები შეექმნება, თურმე აი ამ საკათმეში მყოფ ნაცმოძრაობის საკათმეში მყოფ მელიებს და კურდღლებს რაღაცა შეიძლება შეეძლოთ სხიფათი შექმნათ ხელისუფლების და გაიძურწა და ესე იგი შექმნა ისეთი ფონი, რომ თითქოს ესე იგი ამით დაემხობოდა ნაცმოძრაობა, ხელისუფლება და რა ვიცი ყველაფერი პრობლემებს თავს იჩენდა. და მე ხას ზოგად გამსახურდიაზე საუბრობ, ესე იგი როგორ შეიძლება ეხა ამ მელიაზე მინდა და ამ სექტაზე მინდა ვილაპარაკო. რა ზოგად გამსახურდია ხალხო? წარმოგიდგენიათ ეხა ზოგად გამსახურდია ჩაკეტილიყო სადღაც შენობაში და არ გამოსულიყო, რომ ვაიმე არ დამიჭირონო. ჩაკეტილები არიან, თავს ვერ ყოფენ და ის გუნდი არის. ჩემო მეგობრებო, ის გუნდია, ნაცმოძრაობა და მათი ლიდერი მიხეილ სააკაშვილი, რომელიც რამდენიმე წლის წინ როგორც უნდა ისი ატრიალებენ უზენაეს საბჭოს და ზვიად გამსახურდიას ძალიან ცუდ ტონში მოიხსენიებდა. სააკაშვილი, რომლის გუნდის ლიდერი არის სწორედ და რომლის გუნდის ერთ-ერთი წევრია მელია და რომლის ხელმძღვანელიც არის სააკაშვილი. აქცია. მე ვიცი ერთი მთავრობა საქართველოში, ეს იყო 90 წლების დასაწყისში, რომელიც ოპოზიციას უწყობდა აქციებს. როგორ დაამთავრა იმ მთავრობამ და რა სწრაფად მხოლოდ კარგად გვახსოვს. ესე იგი როგორ სწრაფად და როგორ დაამთავრა აი ამ 90-ში ხელისუფლებამ კარგად ვიცითო და ეხლა ეს ხალხი ლაპარაკობს, რომ ეროვნული მოძრაობის წევრები ვართ ჩვენო. ხალხი, რომლებიც ამბობს გარეჯი არის აზერბაიჯანის. ხალხი, რომლებმაც აფხაზეთი და სამაჩაბლო
გადაულოცა რუსეთს, ხალხი რომლებმაც ჩახოცა ქართველობა და ხალხი რომლებიც ებძვის ეკლესიას. მათი საინფორმაციო მანქანა მთავარი არხი მუდმივად ებძვის. და აი მე როდესაც საუბრობდი მათი სიხარული ნაადრევი იყო, ეს არის ღარიბაშვილის წარდგენა პრემიერ-მინისტრის პოსტზე. მე სამწუხაროდ დღეს ჩვენთან ხშირ შემთხვევაში შეფასებები ხდება ძალიან არა საჭიროებისამებ და რაღაც გამორჩენის მიზნით და მლიქვნელურად, რომ ვიღაცეები მხარს უჭერენ ამა თუ იმ პოლიტიკურ ლიდერს იმის გამო, რომ რაღაცა შემდგომ საპარლამენტო მანდატი მოიპოვონ, ან რაღაც პრივილეგიები მიიღოს, საერთოდ არ ვიცნობ ირაკლი ღარიბაშვილი. აი ცხოვრებაში ერთხელ ვნახე, როდესაც მიგვიწვიეს ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციები და ჟურნალისტები პრეზენტაციაზე, როდესაც წარდგენილი იქნა ის ვიდეო მასალა, ის ეგრეთ წოდებული აი სამეგრელოს საცავში აღმოჩენილი ვიდეოები, სადაც აუპატიურებდნენ ადამიანებს, ერთადერთხელ იქ ვნახე. მე ამ კაცთან საერთოდ არ ვიცნობ, მაგრამ ეს კაცი კიდევ ერთხელ სიმპათიით ვარ გამსჭვალული, იმიტომ რომ ეს ის კაცი იყო, აი კახიშვილთან ერთად ირაკლი ღარიბაშვილი იყო ერთ-ერთი, რომელსაც მხარდაჭერი მაშინ არ ყავდა, რომელიც ითხოვდა, რომ გავასაჯაროოთ ეს კადრები. და ეს კადრები რო გასაჯაროებულიყო, ტელესტუდიებში მოქმედი ბორდელში მომუშავე ჟურნალისტები, რომლებსაც სააკაშვილს აქვს კომპრომატები და იმიტომაც არის ეს ჟურნალისტები და ეს პოლიტიკოსები, რომლებიც ერთ წრეზე ტრიალებენ და დღეს კვლავ სააკაშვილს უჭერენ, ვერ გამოვიდოდნენ ესე და ვეღარ იქნებოდნენ სააკაშვილის ერთგულები, აი ეს კადრების გავრცელება რომ მოხდარიყო. ჩვენება მისი და ან გამოძიება. და ჰამერბერგის და მაშინდელი აი ამ NGO-ების და ამერიკის საელჩოს მაშინდელი დაჟინების მოთხოვნის შედეგად ესე იგი განადგურდა ეს კადრები. ეს ირაკლი ღარიბაშვილი იყო სწორედ ის პიროვნება, რომელიც ნაცმოძრაობასთან დაკავშირებით ქონდა მკაცრი პოზიციები. და ეხლაც, როდესაც აი საუბრობენ, რომ მას ვერდიქტი გამოუტანა ბიძინა ივანიშვილმა, როდესაც ის გაუშვეს პრემიერ-მინისტრობიდან, მოდი ვთქვათ სიმართლე, ჩემო მეგობრებო. ირაკლი ღარიბაშვილი ბიძინა ივანიშვილმა კი არ გაუშვა თანამდებობიდან. ირაკლი ღარიბაშვილი გაუშვა თანამდებობიდან იან კელიმ, ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა, რომელიც ეხლაც არისვენებს, განცხადებებს აკეთებს და თითებს გვიქნებს ამერიკიდან, ამ დროს ის არც ელჩია, არც რაიმე თანამდებობაზე, იმიტომ რომ ის არის დაინტერესებული პირი და მაშინ იმ პერიოდში, როგორც ჩანს, იგივე ბიძინა ივანიშვილი და ხელისუფლების აი წრე, რომელიც იყო მართველი წრე, ითვალისწინებდა ამერიკის შეერთებული შტატების პოზიციას და მათ იმის გამო, რომ არ განეწყენებულიყო ამერიკელები და რაღაცა მათ არ ყვიტნავებოდათ ეროვნული პოზიცია ხშირ შემთხვევებში და ძალიან ბევრ შემთხვევებში ღარიბაშვილის, უთხრეს, რომ ჯობია ეს კაცი წავიდეს და ეს კაცი წავიდა. ეს კაცი წავიდა და არასდროს მას აუგი არ დაცდენია აი ამ გადაწყვეტილების გამო. და ზოგი ეხლა მის ადგილზე ჩვენ ხო დავინახეთ, ვინც გავიდა აი ამ წრიდან გინება დაუწყეს ხელისუფლებას. არაფერი მაგდაგვარი, მერე შემდგომ თავდაცვის მინისტრად მოვიდა და თავდაცვის სამინისტროში ჩაატარა არნახული რეფორმები. ის ჯარისკაცები, რომლებიც დღეს გარბოდნენ, უკან დაბრუნდნენ ისევ ჯარში. იმიტომ რომ დაიწყო მშენებლობა, ესე იგი, მახათაზე ჯარისკაცებისთვის ესე იგი, ბინებს აშენებენ, ყველა ყაზარმები გარემონტდა, რომელიც ძალიან მძიმე მდგომარეობაში იყო. სამხედრო ჩვენი გარკვეული ეს ტექნიკური ბაზა მთლიანად გადაიარაღებული იქნა შესაძლებლობისა და გამომდინარე და ძალიან კარგი პროცესები დაიწყო თავდაცვის უწყებაში. და ეხლა ბევრი აფრიალებს, ეხლა მე აი სამარცხვინო ხალხს მინდა ძალით ეროვნულებს და ზოგიერთ აი ნარკობარიგას მინდა მიუმართო. ეხლა აფრიალებენ იმისთვის, რომ რაღაც დისკრეტაცია მოახდინონ ღარიბაშვილის სოროსთან გადაღებული სურათის. ხალხო თავის დროზე ჯორჯ სოროს ჯუმბერ პატიაშვილით შეხვდა, როდესაც ის იყო ჩამოსული საბჭოთა საქართველოში. და რა მოხდა მერე შეხვდა. კი ბატონო, ეხლა ჩამოსული იყო ჯორჯ სოროსი და რა არ მიიღებდა თუ რა და რა რო შეხვდა რა ღარიბაშვილის დონეზე გადაწყდა რამე, თუ სოროსის ფონდი ღარიბაშვილმა გახსნა თუ მანამდე არ გაიხსნა, შევარდაძის პერიოდში არ გაიხსნა ჯორჯ თუ რა ზვიად გამსახურდია შეხვდა ფოჩი მალთაყვაში წყალსათხილამურო სპორტის გახსნაზე ებრაელებს, რომლებიც გარკვეული მასონური იდეებით იყვნენ აღჭურვილები და უთხრეს მას შესთავაზეს რაღაც პირობები, რომელზეც ის არ წავიდა და შემდგომ უთხრეს ამ ებრაელებმა გამსახურდიას გარემოცვას, რომ ძალიან მალე პრეზიდენტი გამსახურდია არ იქნება ხელისუფლებაში. და ჯორჯ სოროსაც, როგორც ჩანს,
აი ამ შეხვედრის შემდგომ მიხვდა რა ღარიბაშვილი ვინ იყო, მალე გამოუტანეს ვერდიქტი, აი ამ სურათს რო აფრიალებ თქვენ და ის მიაბძანეს გაუშვეს თანამდებობიდან. ამიტომ იცით რა არის? არავინ არ იძახის რომ ღარიბაშვილი არის წმინდანი და მას რაღაცა გარკვეულწილად შეუცდომელია, მაგრამ იმ გარკვეული წრიდან, რომელიც არის ქართულ ოცნებაში, ეს არის ოპტიმალური ვარიანტი და მე ვფიქრობ, რომ თუ მას მიეცემა საშუალება და წინა აი შემთხვევისგან განსხვავებით, როდესაც მას არ მიეცა საშუალება, თუ მიეცა საშუალება, მე ვფიქრობ ის დადებით გარკვეულ ძრებს შეიტანს ქართულ ოცნებაში. როდესაც კანონდარღვევისთვის დავაპატიმრე საკუთარი მოადგილე, რატომ არ შეიძლება დავაკავოთ თუნდაც ყოფილი მინისტრი ან პრემიერ-მინისტრი? თუ გაირკვევა რომ მან კანონი დაარღვია, ახლა მოსამართლის გადაწყვეტილებაზეა დამოკიდებული დააპატიმრებენ თუ არა მას. 2011 წლის 26 მაისს ქუჩაში რამდენიმე ადამიანი დაიღუპა. ვინ უნდა აგოს ამაზე პასუხი? ხალხი გთხოვს სამართლიანობის აღდგენას. ამ გარდაცვლილი ადამიანების მშობლები ქუჩაში არიან გამოსულები და პროკურორთან შეხვედრის მოთხოვნით პროკურატურის წინ რიგში დგანან. მათ ასევე შეხვედრა უნდათ ჩემთან და მე რა პასუხი შემიძლია მათ გავცე, რომ მე ვერ დავაპატიმრებ ყოფილ პრემიერ-მინისტრ ბანო მერაბიშვილს და ვერ აღვადგენ სამართლიანობას, იმიტომ რომ ეს ყოველივე პოლიტიკური საკითხი და სენსიტიური თემაა. ეს სამარცხვინო ფაქტია. ჩვენ გვაქვს ქვეყანა, სადაც კანონის უზენაესობას პატივს უნდა სცემდნენ. ადამიანებს აწამებდნენ ციხეებში, აუპატიურებდნენ და კლავდნენ ქუჩებში. ვინ უნდა აგოს ამ ყველაფერზე პასუხი? წარმოვიდგინოთ, რომ მე ვარღვევ კანონს, დრო გაივლის და 4, 5 ან 10 წლის შემდეგ, როდესაც შესაძლოა ეს მთავრობა აღარ იყოს და ახალმა მთავრობამ აღმოაჩინოს ჩემი დანაშაული. მე მაქვს თქვენთან კითხვა, უნდა დამკითხონ და დამაპატიმრონ თუ არა. იმ შემთხვევაში თუ ვიღებდი გთამს და ვიყენებდი ვინმეს უძრავ ქონებას, მისი ნებართვის გარეშე და თუ მედება ბრალი ვინმეს მკვლელობაში, უნდა დავისაჯო თუ არა. შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტი არ უნდა იყოს იმუნიტეტი. ყველა უნდა იყოს პასუხისმგებლობით ახსავსი და კანონზე ზევით არავინ უნდა იდგეს. სწორედ ასე გვესახება დემოკრატია. არავინ იქნება პრივილეგირებული ამ ქვეყანაში და ესაა სწორედ ის ქვეყანა, რომელსაც ჩვენ ვაშენებთ. ეს იყო შინაგან საქმეთა მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის პოზიცია და მას იგივე პოზიცია აქვს და მისი შემდგომში აი ამ პირებისგან განსხვავებით, შემდგომ პირებისგან განსხვავებით, გახარიასგან განსხვავებით, მას არ შეუცვლია პოზიცია ნაცებთან დაკავშირებით. ეხლა